მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს კარტი, ჩვეულებრივი კარტი და შეიძლება ტაროც დამოვიშველიოთ. Და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Რამდენად არის ეს ადამიანი, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება მოსურნე, რომ აღდგეს თქვენი ურთიერთობა. Misi molodini, tkveni dabrunebis. Misi molodini, urtiertobis aghdgenis. Da ramdenat gaekhardeba mas. Nakhot aba, taro amas adasturebs tu uargobs. Mis molodins, rom tkven sheurigdebit, rom tkveni urtiertoba isev aghdgeba. Nakhot amas uargobs taro tu adasturebs. Mis molodins rogor khedavs. Შევხედოთ ჯერ ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა, როგორ ჩანს. ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა ჩანს ასეთნაირად. კითხვის ნიშნებით ურთიერთობა, ტკბილმწარე ურთიერთობა, ასე ვთქვათ. კითხვის ნიშნებით გაურკვეველი, ცოტა ტოქსიურიც. იმიტომ რომ ნახეთ ამ ხუთი გულიდან სამი გული არის ამოტრიალებული. Upro, ცოტა ნაკლები არის, ცოტა ორიცალია რა, ესე კარგ პოზიციაში დანარჩენი ამოტრიალებული. Მეორე კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაში. Upro თქვენი მხრიდან ქალბატონებო. ვნახოთ აბა თქვენი სურვილი რომ დაგიბრუნდეთ კონკრეტული პიროვნება. თქვენი სურვილი თქვენ ჩახართ ახლა მარტო. Რა თქმა უნდა, თქვენი სურვილი არის და სხვათა შორის დაფიქრებულიც ხართ და სევდიანიც, რომ არაფერი არ გაკლიათ თქვენი. Ცით ფინანსური მდგომარეობა არის მშვენიერი, ძალიან კარგი, კმაყოფილი ხართ ყველაფრის. Ოღონდ მეორე ნახევარი არ არის. თქვენი რომანტიკული ურთიერთობა ცოტა არ იყოს, არ არის ისეთი, რომ თქვენ ბედნიერად გრძნობდეთ თავს. ვინაიდან აი ტოქსიურ ურთიერთობას აქვს ადგილი. Ნახოთ ადრე როგორი იყო ეს ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო. Ადრე თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს ტარო. აქ ჩანს ხუთიანი სხმლები, ადრინდელი თქვენი ურთიერთობა. აჰა. Ну, იცით რა არის, გაუგებრობა ადრეც იყო. ნახეთ. Ადრეც ყოფილა გაუგებრობა, ხუთიანი სხმლებია. ენერგიების წაგლეჯვა. Energo vampiris psaqs adgili tkens urtiertobashi romeligatsa iqavit upro monadire am energiebze tsamomtsqebi romeli iqavit usiamovlebis kamatis da upro meta damtmobi aba vnakhot romeli iqavit upro meta damtmobi upro meta damtmobi akamovida tskhrianis ყავები ცხრიანი. ყავები ცხრიანი ეს არის სიტუაცია, რომელიც და დასრულდეს წესით და გამოინათოს. აბა ვნახოთ გამონათების პერსპექტივა. გამონათების პერსპექტივა. ოხოხოხო. манипуляция. ენერგიების გარღვევა. манипуляция. თქვენი პარტნიორის მხრიდან манипуляციაზე აქვს ადგილი. Ვნახოთ ერთი თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ გიყვართ, ნახეთ, აი, დიდი სიყვარული ჩანს. Ანუ ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? Მისი სურვილი რომ თქვენ დაუბრუნდეთ. Ესე იგი, როგორ ხედავს ტარო ამას? ადასტურებს თუ უარყოფს? Მისი სურვილი არის თუ არ არის? აქ თქვენი სურვილი ჩანს რომ თქვენ დაგიბრუნდეთ. კი ბატონო, ძალიან კარგი. Sana mehla ayam ziritat shekitvas upasuxebdet misi survili rom tken daubrundet. Me mainteresebs energiebis tvalsazrisit rogori energetika trialebs energiebi rogori trialebs tkvens urtiertobashi. Ra aris es negativia tu upro meti pozitivia. Aba vnakhot. Isev amovida ai es khutianis tasebi. Es aris toksiuri urtiertoba kitkhis nishnebit. Ვნახოთ რამდენად მოსათბენია ეს ურთიერთობა თქვენი მხრიდან.
nu ak chans martla energiebis gargova chans zalyan motpena tznelia tznelia motpena imitom rom თქვენ გამუდმებით, ნუ მასთან ურთიერთობის დროს თქვენ გწნობდით მისგან წნეხს, ფსიქოლოგიურ დისკომფორტს. Იყო კონფლიქტი, იყო კამათი. Ცდილობდა ყოველთვის თავისი გაეტანა, თავისი აზრი გაეტანა. Ამასთან დაკავშირებით იყო კამათი. Აქ ჩანს ორიანის კვერთხები. Când scătășoresc gipi creat, pe urgel rom, rugor movicțe, nivat ovo scuela perideț avide, davt ovo e sa damien de gavide, am urtir tobitant, când gipi creat amase, urianis cu ertrebi am ovida. Magram rar, zicit, tkven gaut perspectiva moma valși, magram gasula gejert, ucani ura bit arsulis, gen gena nivate scuela perideț, tkveni, tkvenia, tkveni, că znoptrom e sari tkveni urtir toba. Amagi, siguaruli, elaperi, dro. Bam nahot perspectiva, rom tkven gahvalt am urtiertobidan. Ak chans kvertkhebis tuzi ogon amotrialebuli. Ekhla nahot, mi maintereseps. Nu kvertkhebis kvertkhebis tuzi Taroshi are subili sa sule, pe magram. Ese e o mutriale bune. Ho, echa na hitrahteba. Tkenim hridan la gata uimedoba. Imediara gautrom, is migi rept an imediara gautrom, da ise vartgeba e surtiertoba. Vinaidan, heda tken conflict, am urtiertobis mirma. Ca să trăim conflicte pe ei, oda, picrotrom, rași, ițul, va ise vise, ikneba. În acolo, ikneb și ițualos. Ikneb și ițualos, imitoro, da, pauze bulim, tierto, bazogger, da, picreps, homia, da, mieneps. Kalba, bolsa, da, mama, gatsac, da, ragac, naira, ticit, picrobenrom, miro, da, gargoisa, da, mieni, da, garga, misi, sahit, ertgu, egobars. Da, იქნებ დაფიქრდეს ეს ადამიანი, ცოტ თქვენი სახით კარგავს ერთგულ მეგობარს. Ვნახოთ, აბა, იქნებ დაფიქრდეს. Მისი სურვილი რომ დაბრუნდეთ მასთან. Მისი სურვილი, კი ბატონო. Მისი სურვილი არის რომ დაბრუნდეთ. Ორი ადამიანის შეხვედრა ჩანს. Და ეს შეხვედრა როგორი იქნება, აბა ვნახოთ, ენერგეტიკული თვალსაზრისით, გრძნობებით, მენტალურად, სულიერების თვალსაზრისით, როგორი იქნება ეს ორი შეხვედრა? ოთხიანის თასები ამოვიდა. Და თქვენ და ის. თქვენი სურვილი, რა თქმა უნდა, თქვენი სიხარული არის დიდი, მასთან შეხვედრის და ცხრიანის კვერთხებიც ამოვიდა. Ეხლა ნახეთ რა ხდება. Ეს პიროვნება, აი ამ პიროვნებაზე ამოვიდა, დაჟდა ეს არგანი, ცხრიანის კვერთხები. Პიროვნება, რომელიც თავის მხრივ იცით, აი ორივე რო დასხდეთ, ხო? ორივეს რო მოგისმინოთ ადამიანმა, ორივე თქვენს ადგილზე მართალი იქნებით. თქვენც და ისიც. Când scuveri gauit gargat amurtiertobi, ისიც ვერ იყო კარგად. Ისიც ვერ გრძნობდა კომფორტულად თავს. Იმიტომ რომ იმას რო შეეკითხო, ის თავის თავს და უწებს გამართლებას. Და თქვენ თავს ამართლებთ. Ეხლა ნახეთ რა ხდება ამ სიტუაციაში. Უკან დაბრუნებაზე თავს იკავებს ეს ადამიანი, იმიტომ რომ იცის რომ ისე ვიქსე იქნება უსიამოვნება. Ხო იგივეს ფიქრობთ თქვენც? Იგივეს ფიქრობთ თქვენც? Rom ise gagzeldeba, ise vise da ase shemdeg. Vnakhot aba, ikneb datmobaze tsakhvidet. Datmoba, rogor khedavs datmobas. Daro, rogor khedavs datmobas tken shoris. Miteveba datmoba, rotsa siqvarulia datmobats aris. Advilat khteba miteveba da datmoba. Razia saubari. Itsit adre tu chanda manipulatsia, ekhla es manipulatsia agar aris. Manipulatsia gadis. Khutianis kvertkhebi. Ხა დიალოგი და კამათი როგორც ასეთი იქნება კიდევ. Რაღაც რაღაცები შეიცვლება.
სამიანის თასები ჩანს, სამიანის თასები ჩანს სწორ პოზიციაში და ეს ძალიან კარგია. აი ნახეთ, სამიანის თასები სწორ პოზიციაში. Იმასაც აქვს იმედი რომ კარგად იქნებით, ანუ იმასაც აქვს სურვილი, ნახეთ, აქვს სურვილი. Აქვს სურვილი რომ ერთად იყოთ. Თუმცა პატივმოყარე ხართ ორივე. Ორივე ერთმანეთს უყურებდით, როგორ რომელი გადადგავდა ნაბიჯს. Ოთხიანის კვერთხები ჩანს, თქვენი ურთიერთობის აღდგენა. Ნახეთ, თქვენი ურთიერთობის აღდგენა ჩანს და დიდი სიხარული. Აი, სამიანის მონეტები, ღვთის შეწევნა. Აი, ესეთი სამი არგანი. Ესეთი პროგრამა შედგა თქვენთვის. Da, ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რამდენად არის მისი სურვილი, რომ თქვენ დაუბრუნდეთ მას. Აქვს მას სურვილი, უბრალოდ პატივმოყვარეობით თავს იკავებს. Ნაბიჯს არ დგას, თორე აქვს სურვილი. Აი ესეთი არგანი ამოვიდა. Რაც იყო ადრე, ის აღარ განმეორდება. Უფრო მეტი თავშეკავება გექნებათ. Უფრო მეტი თავშეკავება და უფრო მეტი დაფასება. Ერთმანეთის. Ვინაიდან აი ამ დაშორებით თქვენ უფრო მეტად დააფასებთ ერთმანეთს და უფრო მეტად დაინახავთ ერთმანეთის ფასს. Აი ეს არის ეს სამი კარტი. Აი ესეთი. Დიდი მადლობა რომ იყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. Გამოხატეთ თქვენი მადლობა, მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ და ვიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათია თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინაგისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.